გააუმჯობესე შენი ნახტომი და გახდი დომინანტი პარკეტზე. თუ ოცნებობ, რომ უფრო მაღლა ახდე. ცადე რაღაც ვარჯიშების გაკეთება, მაგრამ არ იმუშავა. ან უბრალოდ არ იცი რა ვარჯიშები უნდა გააკეთო. ან საკმარის მოტივაციას ვერ პოულობ, რომ დაიწყო ვარჯიში. ჩემთან ეს პრობლემები მოგეხსნება. შენ უბრალოდ უნდა მიყვეთ ჩემ ეფექტურ ვარჯიშის გეგმას თავდაჯერებულად და შენ მოტივაციაზე მე ვიზრუნებ. შენ არ მიიღებ მხოლოდ გაზრდილ ნახტომს. მოგცემ შენთვის ყველაზე საჭირო რჩევებს, რომ კიდევ უფრო გაზარდო შენი პოტენციალი და თამაშის დონე. მოგცემ რჩევებს კვებაზე, ძილზე, როგორ მოემზადო თამაშისთვის მენტალურად და ფიზიკურად, რომ კიდევ უფრო თავდაჯერებული და ძლიერი იყო. გაზრდილი ნახტომი მხოლოდ დასაწყისია. ჩემი მოსწავლეები ყოველ დღე მიყვებიან, როგორ მოძრაობენ უფრო თავისუფლად და ეფექტურად ვარჯიშებზე და თამაშებზე. ასევე მიყვებიან თუ როგორ უმჯობესდება მათი საკალათბურთო მონაცემები ნახტომის ზრდასთან ერთად. თუ ახლა შენი ნახტომი არ მოგწონს, გახსოვდეს, რომ ჩემპიონები იწყებენ საიდანღაც ერთი ნაბიჯის გადადგმით. ეს ნაბიჯი კი შენ კარიერაში გადამწყვეტ როლს ითამაშებს. შენი ახლანდელი ნახტომი არ არის შენი ლიმიტი, ეს არის უბრალოდ საწყისი წერტილი ჩატენვამდე. ვიცი გჯერა, რომ უფრო მეტის გაკეთება შეგიძლია. ეს არის დრო, როცა შენი პოტენციალი მაქსიმალურად უნდა გამოიყენო. ციფრები არ ტყუიან, ჩვენ ყოველ ვარჯიშზე ვზომავთ ნახტომს. გაიცანით 14 წლის ნიკო, რომელსაც ვარჯიშის დასაწყისში ჰქონდა 39 სანტიმეტრი, ხოლო უმაღლესი შედეგი ჯერჯერობით დავაფიქსირეთ 50 სანტიმეტრი. ასევე ანდრია დასაწყისში 54 სანტიმეტრი, მხოლოდ ორ კვირაში კი 60 სანტიმეტრი. ასევე შედეგების რეკორდსმენი დენისი, რომელსაც დასაწყისში ჰქონდა 47 სანტიმეტრი, ხოლო ორ თვეში გაზარდა 70 სანტიმეტრზე ნახტომი. და კიდევ უამრავი მოსწავლის შედეგი, რომლის ჩამოთვლაც თუ დავიწყე, დრო უბრალოდ არ მეყოფა. ჩემი ახალგაზრდა ათლეტები ახალ სიმაღლეებზე დაფრინავენ და ეს ყველაფერი შენ შეგიძლია. მთავარია გადადგა უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი და მოხვიდე ჩემთან სავარჯიშოდ. არ დაელოდო არაფერს, იმოქმედე ახლავე და დარეგისტრირდი, რომ არ გაუშვი შენი განვითარების შანსი. ადგილები შეზღუდული მაქვს, ამიტომ იჩქარე, რომ არავინ დაგასწროს და არ წაგართვას შენი კუთვნილი პროგრესი.